მუშები მონები არ არიან ამ სლოგანით ქუთაისის პარლამენტის წინ სოლიდარობის აქცია გამართა. საზოგადოებრივი სოლიდარობის ჯგუფმა პარლამენტის მშენებლობაზე დასაქმებულთა სამუშაო პირობები გააპროტესტა. მუშები სახელმწიფო დავალიანების დაფარვის მოთხოვნით ორი დღის წინ პარლამენტის წინ გაიფიცნენ. გვაპროტესტებთ ჩვენ აქ დღეს იმას, რომ რეალურად ამ ადამიანებს არ აქვს რომითი პირობები, არ აქვს დაზღვევა, არ აქვს რომითი უსაფრთხოება, პრაქტიკულად რომითი ექსპლუატაციის პირობებში იმყოფებიან. ისეთი მშენებლობა, როგორიცაა პარლამენტი და რომლითაც მთელი ქვეყანა, ასე ვთქვათ, ამაყობს და მთავარი მშენებლობა, არ უნდა ხდებოდეს აქ მსგავსი შემთხვევები. მუშას არ უნდა დაუგვიანო ხელფასი ერთი თვით, ორი თვით და ჩვენი მიზანიც ორდესაა, რომ დავანახოთ მუშებს, რომ ისინი არ არიან მარტო.